ეს მინისტრმა ორწლიანი მუშაობის შედეგები შეაჯამა. ლევან ყიფიანის განცხადებით ორი წლის განმავლობაში სამინისტროში სისტემური ცვლილებები განხორციელდა, შეიქმნა და დამტკიცდა სპორტის სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტი. სამინისტროს მთავარ პრიორიტეტად რჩება საზოგადოებაში ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია. სპორტი და ახალგაზრდობა გახლავთ ის ხელმისაწვდომი იარაღი ჩვენი საზოგადოებისთვის, რომელიც უნდა იყოს ღია ყველასთვის. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას შევეცდებით მომავალში უფრო აქტიურად ვიყოთ და პროპაგანდა გაუწიოთ მოსახლეობაში და რა თქმა უნდა არ დაგვაუწიოთ მაღალი მიღწევების სპორტიც, რომელიც არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდისთვის მსოფლიოში.